ნუ მე ვფიქრობ, რომ პირველი ტაიმი ფაქტიურად თამაშის ხარისხზე რაც ვლაპარაკობ, პირველი ტაიმით არა ვარ კმაყოფილი, იმიტომ რომ ერთი მომენტი შევქმნით, ფაქტიურად ეს ფეხბურთს არ გავდა. მეორე ტაიმი უკვე გამოვასწორეთ, კარგადაც დავიწყეთ, გოლიც შევაგდეთ, საგოლე მომენტებიც გვქონდათ. მერე უკვე რატომღაც ბოლო ხუთი წუთი უკვე ვიფიქრეთ ანგარიშის შენარჩუნებაზე და დავისაჯეთ ჩვენი შეცდომით. ფეხბურთში ესეა, როცა ვერ შეაგდებ, შენ საკუთარ კარში მიიღებ ბურთს ისე რომ მაინც ჩვენ კონკურენტს ვეთამაშეთ, ჩიყურა არ არის ცუდი გუნდი, კარგი გუნდია, კარგად დაკომპლექტებული გუნდია, ისე რომ ჩვენ ჩიხურა ვიბრძვით, ფაქტიურად ჩვენ კონკურენტები ვართ ერთმანეთთან და კონკურენტებთან დიდი მნიშვნელობა აქვს სამ ქულას, ისე რომ მე ვფიქრობ, უფრო ლოგიკური იყო. ნუ რა თქმა უნდა, რომ მოგვეგო ძალიან კარგი იყო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც ლოგიკურად დამთავრდა ფრედ ეს თამაში და რა ვიცი, კმაყოფილი ვარ. ფიზიკური კონდიციები აღმოჩნდა, რომ ნუ ჩვენ უფრო გვქონდა მეორე ნახევარში, დაგვრჩა უფრო სწორად მეორე ნახევარში და ნუ ალბათ უფრო მეტი სიზუსტე რო გამოგვეჩინა, შეიძლებოდა ამ თამაშის ვთქვათ მოგება.